ხდება სხვადასხვა ხილის ჩირი შესაბამისად არის აქ წარმოდგენილი ვაშლის შავი ქლიავის ველური პანისა და ასკილის გამხმარი მშრალი ჩირი რომლის დაფასოვებაც ხდება აი ამ მანქანის მეშვეობით ეს მანქანა ასრულებს რამდენიმე ოპერაციას და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ხდება ამ მანქანის ამ დანადგარის მეშვეობით უშუალოდ დაფასოვება ჩაყრა აი ამ პაკეტებში ჩირის შესაფუთი აპარატი რომელიც დაფინანსებულია სწორედ ამ პროექტის ფარგლებში USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის მიერ და ძალიან დიდი მადლობა გვინდა რომ გადაუხადოთ მეჩინე ქალები სწორედ აი ამ რეგიონში მცირე კლასტერულ მეურნეობებში დასაქმებული ქალების სახელით USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამას რომ მოგცეს შესაძლებლობა ჩვენ მიგვეღო აი ასეთი შეფუთული პროდუქცია და ხელი შეგვეწყო სწორედ აი ამ ხალბატონებისათვის ვიწყების მანძილზე ოჯახურ პირობებში ამზადებდა ჩირს. ეს ჩირი დამზადებულია როგორც უკვე აღნიშნე რამდენიმე მცირე საოჯახო მეურნეობის მფლობელი ასე ვთქვათ მესაკუთრე ქალების მიერ ოჯახურ პირობებში მაგრამ უკვე გაუმჯობესებული ტექნოლოგიით. ამ ჩვენი ექსპერტები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ პროექტში, მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ მიეწოდებინათ ის ახალი თანამედროვე მეთოდები ჩირის დამზადების და შესაბამისად წარმოდგენილი დღევანდელი ეს ჩირი არის ბევრად ხარისხიანი. ფაქტიურად ეს არის ბიოლოგიური პროდუქტი, ბიოპროდუქტი, რომელიც დამზადებული არის როგორც სუფთა გარემოში კონკრეტულად, ასევე შესაბამისად დამზადებული არის და მოკრეფილია სწორედ აი მაგალითად ასკილი და ველური პანტა ძირითადად მოკრეფილია თიანეთში და ალპურ ზონებში სავარაუდოდ და ფშავში. მე აქ ჯემებს აწყვეტამ ქალბატონინო. აქ მოხდა ერთდროულად ის რაც დარჩა ნარჩენ გადამუშავების დროს პროცესში რჩება გარკვეული რაოდენობა ნარჩენ და უდანაკარგოა და ჩვენ გვინდოდა რომ მიგვეღო უდანაკარგო დიახ წარმოება შესაბამისად ცდილობდით მაქსიმალურად რომ თითოეული მცირადი ნარჩენიც კი გამოყენებული ყოფილიყო წარმოებაში და ჩვენ მივიღეთ არაჩვეულებრივი ხილხათა როგორც შავი ქლიავის ასევე მივიღეთ ვაფლის ხილხათა და ასევე რა თქმა უნდა დავამზადეთ აი ამ ველური პანის ხალბატონი აი აქ ყველს ხედავდა რა შუაშია ყველი ყველი არის სწორედ ყველი და ჩირი და სხვა პროდუქტებიც ჩირთან არის აბსოლუტურად შეიძლება ითქვას თანხვედრაში. ანუ ისინი ჩირი ყავამაზებს ჯერ ეს ერთი ვიზუალურად ყველა პროდუქტს. დღეს ახლა წარმოდგენილი აქ თქვენ გაჩვენებთ აი ამ პროცესს, როგორ მიიღება არაჩვეულებრივი ყველი, რომელიც შემადგენლობაში არის ჩირი და ასევე ქლიავის შავი ქლიავის ჩირი და შესაბამისად არის ადრ წარმოდგენილი ველური პიტრადია. ეხლა ამას ჩვენ ჩავდეთ, ეხლა ჩვენ ვაკეთებ ფაქტობრივად პროცესს, უბრუნდებით ასეთ პროცესს, რომ პიტნაში და ჩირში მოვამზადოთ სულგუნის მასა, პატარა მასა, რომელიც ფაქტობრივად არის იმისთვის, რომ რაღაც საგემოვნო რეცეპტორები ჩვენი გავაღიზიანოთ და ცოტა მოვაწონოთ რაღაცეებით. აი ხა ვეცდები, რომ ამ მასისგან ცოტა ესეთი ზეწლის ფორმის სულგუნი მივიღო და ჩავახვიო შიგნით, როგორც რულეტებში ახოვენ, ჩაულებრივა ჩავახვიო რამდენიმე ნაჭერი, წვრილი ნაჭერი პიტნის და ჩირის. აი ეს მე ესე ლამაზად დავჭრათ, ესე ლამაზად დაჭრილი მივიტანოთ სუფრაზე. მთელი ფილოსოფია ამის არის მხოლოდ ეს, რომ ვთქვათ პიტნის საგემოვნო თვისება ქონდეს და ჩირმა იმუშაოს თავისი საგემოვნო თვისებით. ვისაც უყვარს ჩირი და ყველი, ზოგადად ჩირი და ყველი არის ძალიან კარგი ჩაროზი, ძალიან კარგი დესერტი და ძალიან უხდება აი ესე ვთქვათ სადღესასწაულოს უფრებს, ცოტა განსაკუთრებული სტუმრები როცა გას ყველი ყველას გიყვარს, ჩირი ყველას გიყვარს, მაგრამ როცა ერთად არის ეს ყველაფერი გაკეთებული, არის ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი. ხოდაშორი ძალიან საინტერესო იყო ქვენს მიერ გაკეთებული კექსი, ძალიან მომეწონა, მინდა გითხრათ ეს კექსი.
ესეთ ჩირის ფაქტობრივად კექსი გახლავთ. შიგნით არის როგორც ვაშლის ჩირი, კლიავის ჩირი, ასკილი. ჩვენ ჩირს ქვია ჩირჩეული და მართლაც ნამდვილად ჩეული ჩირია. ჩეული ჩირია, იმიტომ რომ ეს არის ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი და სწორედ დამზადებულია ოჯახურ პირობებში და შესაბამისად არის იმ რეგიონებში, მაღალთიან რეგიონებში დამზადებული, მათ შორის ჩართული იყვნენ და თავგასმით მინდა აღნიშნო საზღვისპირა კონფლიქტურ რეგიონებში მცხოვრები ქალები, სოფლებიდან კარალეთი, შინდისი, ქიწნისი, მერეთი, მეჯვრისხევი და სხვა. ჩვენ მზად ვართ დავეხმაროთ ყველა ქალს, მეწარმე ქალს, ვინც აი ამ კუთხით ამ მიმართულებით მუშაობს, მოუწოდებთ რომ მათ გაერთიანდნენ აი ამ მცირე კლასტერში, რომელიც შექმნილია შიდა ქართლში და ცხეთამთიანეთის რეგიონში. მოგვაწოდონ თავიანთი პროდუქცია და ჩვენ მზად ვართ რომ მათ უფასოდ შეუფუთოთ და დავეხმაროთ აი ამ პროდუქტის მარკეტინგში.